ხელისუფლების კვლევის შედეგები არ უყურს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ გამოკითხვა სტაბილური გარემოსა და სწორი რეფორმების შედეგია. ეს კი ხელისუფლებისადმი სანდოობის ხარისხს ზრდის. გაზრდილ მხარდაჭერას კონსტრუქციული პოლიტიკით ხსნიან ქრისტიან დემოკრატები. გიორგი ახვლედიანი ფიქრობს, რომ პოლიტიკა ხელისუფლება ცივილურად უნდა შეიცვალოს მოსახლეობისთვის მისაღებია. ირაკლი ალასანია კი ამერიკული კომპანიის კვლევის შედეგებს უნდობლობას უცხადებს. ეს კვლევები ძალსახად ადასტურებს იმ ნდობას, რომელიც მოსახლეობას გააჩნია არსებული ხელისუფლების მიმართ და აუცილებელია მართლაც გავაკეთოთ კიდევ ბევრად უფრო მეტი იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს უკეთესად, იყოს მეტი დასაქმებული ადამიანი. ჩვენ არც თუ ისე ცუდად ვასრულებთ იმ დაკვეთას, რომელიც არის ჩვენი ამომრჩევლისაგან დაკვეთილი პარტიისათვის. ეს არის ის კონკრეტული თანმიმდევრულობა და ძალიან მიზანდასახული სულა იმ მიზნისკენ, რასაც არსებული ხელისუფლების ცივილიზებული ფორმით შეცვლას ნიშნავს. ჩვენ იმ კვლევებზე საუბრობთ, რომელმაც სააკაშვილის დასაქმების პოლიტიკას მხარდაჭერა გამოუხადა 83%. აქედან გამომდინარე, მე მგონი ზედმეტია რაღაცა სერიოზული კომენტარი გავაკეთოთ ასეთი კვლევების მიმართ. ეს არის ერთი ხრივ იმის შედეგი, რომ საზოგადოებამ თვალნათლივ დაინახა რა შეიძლება იყოს ზოგადად შედეგიანი. და მეორე ხრივ ის, რომ ნუ ხა იქ არის რაღაც ელემენტი იმისაც, რომ თვითონ ოპოზიციურმა პარტიებმა თავი ცუდად აჩვენეს პრინციპში მათმა დიდმა უმრავლესობამ და ამიტომ ხელისუფლების რეიტინგი გაიზარდა. მაგრამ მე მარტო ამას არ ვაბრალებ, მე ვაბრალებ იმასაც, რომ თვითონ საზოგადოება გაიზარდა ძალიან. და მოკლედ გრინბერგ ქუინლენ როზნერზე, ის მსოფლიოს უმსხვილესი და ყველაზე ავტორიტეტული ჯგუფია კვლევისა და სტრატეგიული კონსულტაციის სფეროში. მისი მომსახურებით მსოფლიოს 80 ქვეყანას სარგებლობს. საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ამერიკული კომპანია საქართველოშიც მუშაობს. პოლიტიკური კვლევების გარდა გრინბერგ ქუინლენ როზნერი კონსულტაციებს უწევს მსოფლიოს ისეთ გიგანტ კომპანიებს, როგორებიცაა ბოინგი, ბრიტიშ პეტროლიუმი, კოკა-კოლა, მაიკროსოფტი, ნაციონალური საკალათბურთო ასოციაცია, მსოფლიო ბანკი და სხვა მრავალი ავტორიტეტული ორგანიზაცია და ჯგუფი.